დამატების საშუალება. ყველა ადამიანს ეძახის თქვენი პარტია. მაქსიმ მაღლითი არის ირაკლი პავლენიშვილი, რომ რაიმე კავშირში არის. ნუ იწევლები ამხელა კაცი ხარ, სირცხვილი. მაქსიმ მაღლითი არის მანამდე არ დატოვეთ ეგ. მოდი ვიკა, თქვენ თუ გგონიათ რომ ვიჯიმი ძალიან ეს არის ნაციონალური მოძრაობის სახე, მეგობრებო, და სანამ ეს ხალხი იქნება ან ქუჩაში, ან პოლიტიკაში, მანამდე ქვეყანას არ ეშველება. ხში რო იწყებდით და ოთხში რო ამთავრებდით, აი ამ ხალხს გაეცით ეხლა პასუხი. მე პასუხი და რო გამოგლიჯეთ თბილისში, მაშინ თბილისში გამოგლიჯეთ ძალიან დიდი ეს გაცილებით ნაკლები ზიანი. ეს ხალხი მზად იყო თავისუფლება შეეწირა და ვინმე კი არ გთხოვ შენ რომ შეეწირათ, მერე რას გარბობ? მზად იყვნენ რომ შეეწირათ, მეთქი არავის არ მიუტოვებია. არავის არ მიუტოვებია. მე შენ გაგაცხვებით. თქვენ ებრძვით ხალხს აჭერინებთ, დაკავშირებით იყო. ხალხს არ ვაჭერინებთ, ეს არის ბრძოლა. ამ ბრძოლაში არ გვეშინია, იმის რომ დაგვიჭირონ კიდევაც. მადლობა. მაგალითი აჩვენათ მაინც. ბოდიშს მოუხდით. არავის ბოდიშს მოხდას არ ვაპირებთ. ვის უნდა მოუხადო ბოდიში? ჩემზე მეტად რომ მზად არიან და შენზე მეტად რო არიან მზად, რომ ამ ქვეყნისთვის თავი შენზე გაწირო? მეტად რომ მზად არიან, ეგ ხო, რატო არა? ეხლა ერთმანეთისკენ იშვერენ ხელებს და გეგმა არავინ არ ვიცოდითო. თქვენს ადგილზე იმ 38 ადამიანს, რომელიც ამ წუთისთვის არის დაკავებული, ბოდიშს მოუხდიდით. 200,000 ლარს თავაზობდით პოლიციელებს და 200,000 ლარს თავაზობდით იმას, რა ქვია, შინაგან საქმეთა სამინისტროს და დღეს უფასო ადვოკატებს ვეღარ შოულობენ ამ აქტივისტებისთვის. კეთილი ინებეთ და ის 200,000 ლარი მაინც მიეცით ეხლა იმ საცოდავ ხალხს 38 ადამიანს, რომელიც სოციალური პრობლემების გამო ციხეში გაუშვით თქვენი დაუდევრობის გამო.